მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვაქვს მიმდინარე შეხვედრა, ჩვენ სისტემატურად ვატარებთ ხოლმე პრეზენტაციებს ამ პლატფორმაზე. ეს არის კომპანია Skyward Communities პლატფორმა. ეს არის უძლიერესი სისტემა ამ კომპანიისათვის, რომელსაც დაყენებული აქვს პრეზენტაციების, ტრენინგებიც და საერთოდ ძალიან აქტიურად მუშაობს მით უმეტეს ამ ბოლო პერიოდში. 2014 წლიდან, მეგობრებო, დღემდე, 2014 წლიდან დღემდე კომპანია არის სასტარტო მდგომარეობაში. მინდა გითხრათ, რომ არც ერთ პერიოდში არ დაცემულა ენერგეტიკა ამ კომპანიაში და ეხლა პირიქით უკვე მე-15 ეტაპისკენ, როდესაც გადადის კომპანია, აქვს ძალიან დიდი წარმატებები, ძალიან დიდი შედეგები და წინ გვაქვს უდიდესი ღონისძიება, რომელიც გამართება არაბეთის ემირატებში, კერძოდ ამ ქვეყანაში ტარდება 2020 წლის, 2020-21 წლის ექსპო. ეს არის ფორუმი, რამდენიმე თვის განმავლობაში გაგრძელდება, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩავლენ დელეგაციები და გაეცნობიან ყველა სიახლეებს და იმ ახალ ინოვაციებს და ასე შემდეგ, რაც მსოფლიოში დღეს ინერგება. ერთ-ერთი ასეთი უმნიშვნელოვანესი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი სარჟაში და სარჟასთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ დღეს. არის გამოცხადებული სპეციალური დღეები გასამგზავრებლად, სამ ნაწილად დაყოფილი. ეს არის შემოდგომაზე, რაც არის ახალწლამდე და შემდეგ ახალი წლიდან გაზაფხულამდე მარტამდე კიდევ დაიგეგმება ალბათ ორი ესეთი ვიზიტი სარჟაში, ამ საგამოფენო ცენტრში. ასე რომ, მეგობრებო, დღეს Skyward Communities პარტნიორები ძალიან აქტიურად არიან ჩართული ამ მუშაობაში, ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, იზიდავენ საზოგადოებას, ინვესტიციებს, დელეგაციებს, რომ ყველა იყოს საქმის ყურში, რა ხდება დღეს ჩვენს კომპანიაში. და დღეს მე მინდა ასეთი პატარა პრეზენტაცია ჩავატარო იმ ადამიანებისათვის, ვინც ახლები არიან, ვინც პირველად შეეხნენ ამ თემას, ვინც პირველად გახდნენ ინვესტორები, ვინც პირველად ნახეს ჩვენი რეკლამები და ჩვენი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია პირველად გაიგეს საერთოდ. სწორედ მათთვის მინდა დღევანდელი დღე ჩავატარო, დღევანდელი დღე მინდა, რომ მათ მიუძღვნა, ასე ვთქვათ, და თუნდაც ის მინიმალური ინფორმაცია, რაც შეიძლება რომ კომპანიის პარტნიორებისაგან და კერძოდ ჩემგან მიიღოთ, დღეს თქვენ ამას მიიღებთ. მოკლედ, მე თქვენს წინაშე დღეს წარმოადგენ თემას. ეს არის ანატოლი უნესკის პროექტი, ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც ქვია სიმბიანი ტრანსპორტი. მას აქვს ძალიან დიდი ხნის ისტორია, დაახლოებით 40 წელია ადამიანი შემქმნელი ამ პროექტის, მუშაობს ამ თემაზე. მაგრამ ეხლა თქვენს წინაშე არის წარმოდგენილი სურათი, რომელიც საუკუნის წინ ერთ-ერთმა მხატვარმა თავის წარმოდგენაში მომავლის ხედვით გააკეთა ასეთი ჩანახატი და იმდენად აქტუალური და ლამაზი და ესეთი გახდა ეს სურათები, რომ აი ამ ასეთ ულამაზე სურათში კამფეტის ქაღალდებიც კი იყო, გამოდიოდა და კამფეტები იყიდებოდა ხოლმე აი მაშინ გახვეული. ეს რას ნიშნავს, მეგობრებო, რომ ადამიანს ჰქონდა მომავლის ხედვა, აქ ჩანს მეორე დონის ტრანსპორტი, რომლის შესახებაც ეს ადამიანი თავისი, ასე ვთქვათ, ნამუშევრიდან მეტყველებს. ხო, აი ნახეთ, დააკვირდით რა აქვს მას დახატული. ეს არის მიწიდან აწეული რამდენიმე მეტრის ზევით ტრანსპორტი, როგორ მოძრაობს. რატომ? რომ მან იწინასწარ მეტყველა თავისი შეხედულებით, რომ დედამიწაზე სამყაროში დადგებოდა ისეთი ეპოქა და ისეთი დრო და ისეთი საუკუნე, როდესაც საჭიროება გახდებოდა ამის გაკეთების. ნახეთ, როგორი კოლაფსების წარმოდგენა აქვს მას საუკუნეში, როდესაც ჯერ აბსოლუტურად პირველადი მანქანები გამოდიოდა და თქვენ ხედავთ სწორედ ეს მანქანები როგორ გამოიყურება. დღევანდელი თანამედროვე ელექტრომანქანებიდან რომ დავიწყოთ, რა თქმა უნდა, აქ ესენი არ ჩანს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ამ ადამიანს აი ესეთი ნახატები შექმნილი ჰქონდა. სწორედ ეს არის სურათი, რომელზე და წარმოდგენა მას ჰქონდა ჯერ კიდევ საუკუნის წინ. არის ქვეყნები, არის მაგისტრალები, არის ქუჩები, გზები, სადაც ტრანსპორტი ძალიან ბევრია ან ძალიან ცოტაა. არის ასეთი უკიდურესობები სხვათაშორის დღეს პლანეტაზე. არის ადგილები, სადაც მაგალითად არა მარტო სამანქანე გზებზია, სატრანსპორტო მაგისტრალებზე, არამედ საზღვაო მაგისტრალებზეც არის ასეთივე კოლაფსები, მეგობრებო. კოლაფსი, სატრანსპორტო კოლაფსები და სატრანსპორტო გადატვირთული სისტემები არა მარტო დედამიწაზეა და არა მარტო წყლების ზონაში, არამედ საჰაერო ზონაშიც არის, სხვათაშორის სულ ცოტა ხნის წინ, სანამ პანდემია დაიწყებოდა, საჰაერო ზონშიც იყო
ძალიან დიდი კოლაფსი მინდა გითხრათ. თუმცა ჩვენ ამას ვერ ხედავდით, მაგრამ ფაქტი იყო, რომ თვითმფრინავების მოძრაობა, ავიოხაზების მოძრაობა იყო იმდენად ბევრი, რომ შეიძლება ზოგი ჭირიმარგებელიაო, ეს ჩემი შეხედულება, რა თქმა უნდა, სუბიექტური აზრია. Ცოტა შემსუბუქდა მდგომარეობა საჰაერო სივრცეში. ისეა თუ ასეა, პრობლემები, რომელიც დღეს რეალურად არსებობს, ჩვენ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. გადატვირთული სატრანსპორტო გზები და უსაფრთხოების არარსებობა არის პრობლემა. Da, სწორედ ეს არის პრობლემა, რომელზედაც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, რომელსაც შეიძლება სწორედ ეს ახალი სატრანსპორტო სისტემები მოხსნის უკვე უახლოეს პერიოდში. ესე იგი, გარდა იმისა, რომ არსებობს ასეთი პრობლემა კოლაფსების, არსებობს კიდევ ეკოლოგიური მდგომარეობები, როდესაც თვითონ ბუნებაც აზიანებს იმ საგზაო სისტემებს, იმ სატრანსპორტო საგზაო სისტემებს, რომელიც არსებობს ბუნებრივად, მაგალითად ქვიშა, როდესაც არის ქარიანი დღეები და არის ასეთი ზონები, სადაც არის უდაბნოები, თუნდაც ეს არაბეთის ემირატებშია, როდესაც ხდება ესეთი ქარები, გზები იფარება ქვიშით. Მეგობრებო, და ამას ჭირდება აბსოლუტური გაწმენდა, ხო? დამეთანხმებით, ალბათ, ასევე თოვლით იფარება, ასევე წყალდიდობები და ასე შემდეგ. Გარდა იმისა, რომ ჩვენ პრობლემა მხოლოდ სატრანსპორტო გზებზე და ასეთ სისტემებზეა საუბარი, არის კიდევ ბუნებრივი მდგომარეობა, როდესაც ეკოლოგიურად ძალიან განიცდის, ძალიან დიდ დარტყმას ბუნება, მეგობრებო. ეს არის თუნდაც ერთ-ერთი პირველი არის გამონაბოლქვით სატრანსპორტო სისტემებისა, იგივე არის საწარმოებიდან გამოსული ნარჩენი მოვლენების და ასე შემდეგ. როგორი მძიმე მდგომარეობა აქვს ცხოველებს და ფრინველებს და ასე შემდეგ, ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ არ გამომახვილებთ ყურადღებას, თუმცა საყურადღებო ნამდვილად არის. საუკუნის წინ არსებობდა სარკინიგზო ტრანსპორტი ორთქლმა ვალი, რომელიც ნახშირზე მუშაობდა. ნახშირი თითქოს ბუნებრივი იყო, მაგრამ ნახეთ როგორი გამონაბოლქვი ჰქონდა მას, ასეთი შავი კვამლის სახით. რატომ გვინდა რომ ჩვენ ადამიანებს ეს ვაჩვენოთ და გავახსენოთ? იმიტომ, მეგობრებო, რომ აი იმას, რასაც ჩვენ აქ ხედავთ, ეს ფაქტიურად იგივეა, რასაც დღეს ჩვენ ვერ ხედავთ. წარმოიდგინეთ, ასეთი მდგომარეობა წარმოიდგინეთ, ბევრად უფრო დამაბიძურებელი და დამაზიანებელი ატმოსფეროსთვის გამონაბოლქვი, რომელიც არ ჩანს, ადამიანები ამას ვერ ხედავენ, მაგრამ ბევრად უფრო მავნეა, რაც დღეს არსებობს ატმოსფეროში მძიმე მეტალების სახით და ასე შემდეგ. Problemებს, ორი პრობლემა, რომელიც დავასახელეთ, გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო, აი ეს ყველაფერი არის პრობლემა, დაემატა დაბინძურებული გარემო. მოდით ვილაპარაკოთ ენერგოდანახარჯებზე. ის ენერგია, რომელიც თუნდაც ელექტრომანქანისთვის იქნება განკუთვნილი და საჭირო, ისიც უნდა გამომუშავდეს მეგობრებო წარმოებებიდან, რომელიც ასევე აბინძურებს ატმოსფეროს. Ჩვენ სადაც არ უნდა ვიტრიალოთ, ყველაფერი ერთ წრეში ტრიალებს, მეგობრებო, და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიისა, ესეც არის როგორც პრობლემა პლანეტისთვის. ჩვენს პლანეტაზე, სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა რეგიონებში არსებობდა სატრანსპორტო სისტემები, რომელიც შეგვიძლია ორთქმავის სახით წარმოვიდგინოთ. Მაგნიტურ რედიტაციაზე მომუშავე სწრაფი მატარებლები, ის მატარებლები, რომელიც დღეს არსებობს, არსებობს ძალიან ბევრი ცდილობაც არსებობდა ახალი ტრანსპორტის შემოღებისა, მაგრამ რატომღაც ამ ტრანსპორტმა განვითარება პლანეტაზე მსოფლიოში ვერ ხპოვა. Მე თქვენ გაჩვენებთ ახლა ისეთ სურათებს, რომლის წარმოდგენაც კი შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს არ ჰქონდა, მაგრამ ეს არსებობდა, იყო მცდელობა, რომ ის განხორციელებულიყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჯდებოდა ძალიან ძვირი და ძალიან ბევრ ფაქტორებზე იყო კიდევ დამოკიდებული, მისი განხორციელება არ მოხდა, მეგობრებო. ასევე არსებობს, რაც ყველამ ვიცით, საბაგირო ტრამვაის და საბაგირო ხაზების სატრანსპორტო სისტემები, რომელიც, რა თქმა უნდა, დღესაც არსებობს, მუშაობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, ახალი საბაგიროებიც ინერგება, მაგრამ ეს არის ტრანსპორტი, რომელიც არაფერ შეიძლება ჩაითვალოს როგორც საზოგადოებრივი, უფრო შეიძლება ტურისტულ ვარიანტად ავიღოთ, ერთი წერტილიდან მეორე წერტილში გადაადგილების საშუალებაა და მეტი არაფერი. Მე მინდა თქვენ მოგმართოთ ანატოლი უნიცკის სიტყვებით, რომ ჩვენ ვქმნით ახალ ინფრასტრუქტურულ სატრანსპორტო სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო სფეროები. მე მეცაც გეტყვით, რომ არამხოლოდ არ ჩამოუვარდებათ, არამედ
მე ვფიქრობ, ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი და უპირველესი შეიძლება გახდეს სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც ქვია სიმებიანი ტრანსპორტი, მეგობრებო. სიმებიანი ტრანსპორტი, რომელზედაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, ულამაზესი, თანამედროვე, ეკონომიური, კომფორტული იაფი, ხო? ეკოლოგიური, რაც თავარი და ასე შემდეგ, ძალიან ბევრია მახასიათებლები, რომელიც ამ ტრანსპორტს გააჩნია, ძალიან მარტივი კონსტრუქციებით არის, თითქოს ძალიან მარტივიც არის ის ტექნიკური კვანძი, ასე ვთქვათ, რისი საშუალებითაც ეს ტრანსპორტი გადაადგილდება და მოძრაობს, და ჩვენ ამის შესახებ რა თქმა უნდა ვილაპარაკებთ. ეს არის დაჭიმული ტროსე, დასრიალებს ასეთი ულამაზესი ტრანსპორტი, რომელიც დღეს ეს არსებობს. შეგიძლიათ ეს იხილოთ ბელორუსიაში, მინსკიდან 50 კილომეტრში, მარინა გორკას ტერიტორიაზე, ეკოტექნოპარკის ადგილას. ეკოტექნოპარკი, მეგობრებო, არის ტერიტორია, რომელიც ანატოლი ივნიცკიმ ოფიციალურად იჯარით აიღო ეს ადგილი, სადაც მას უნდა განეხორციელებინა თავისი პროექტი. რატომ უნდა განეხორციელებინა? აუცილებლად სადმე, როგორც საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი, იმიტომ რომ მომხდარიყო მისი სერტიფიცირება, მომხდარიყო მისი ტესტირება. ეს გახლავთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, სხვადასხვა სახის არის, სხვადასხვა სახის ულამაზესი ტრანსპორტია. მისი განხორციელება დაიწყო 2014 წელს, ოფიციალურად დარეგისტრირდა ინგლისის რეგისტრაციით, დაიწყო მშენებლობა მარინა გორკაში, ბელორუსიდან, მინსკიდან, ბელორუსიაში 50 კილომეტრის მოშორებით, შეიქმნა იქ ეკოტექნოპარკი, ულამაზესი ადგილია, სადაც ეკოლოგიური გარემოა შექმნილი, არის ნარგავები, არის პატარა წყალი, სადაც თევზაშენიც არის და იქ მუდმივად მოწმდება ეკოლოგიური გარემო, რომელიც უნდა შეესაბამებოდეს ამ პროექტის სტანდარტებს. ამიტომ ეს ყველაფერი დაცულია. ეს ტრანსპორტი, მეგობრებო, სხვადასხვა სახეობის არსებობს ამ ტერიტორიაზე და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ ჩავიდეს და იხილოს, ასე ვთქვათ, თუ როგორ გამოიყურება, ჩაჯდეს, იმუზაროს და ასე შემდეგ. ამ ტრანსპორტს აქვს, მეგობრებო, სიმებიან ტრანსპორტს აქვს თავისებურებები, თუმცა ეს თავისებურებები ყველანაირ გეოგრაფიულ მდებარეობას ერგება. ეს შეიძლება იყოს მთიანი რეგიონი, შეიძლება იყოს წყლიანი რეგიონი, არ აქვს მნიშვნელობა, არანაირი ბარიერი არ აქვს ამ გზების მშენებლობას, როგორც მაგისტრალების, ასევე თვითონ სატრანსპორტო სისტემების მშენებლობას. სიმები, რომელსაც ჩვენ ვახსენებთ, სიმებიანი ტრანსპორტი, ეს ტრანსპორტი მოძრაობს სიმებს. სიმები არის ძალიან ისეთი მარტივი სიტყვა, ქართულად ასე ჟღერს, თუმცა შეგვიძლია რუსულად ვთქვათ, რომ ეს არის ტროსი, რელსი, რომელშიც არის აი ეს სიმები დაჭიმული, ჩასმულია სპეციალური ბეტონი და სწორედ აი ეს კონსტრუქცია არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მაგისტრალური ტრასები გაჭიმული ამ სიმებიანი ტრანსპორტისათვის. აი ამ რელსებზე სრიალებს ეს ტრანსპორტი. არის უნიკალური მექანიზმი, არის როგორც დრეკადი, ესევე მყარი, არის ფერმისებური, სხვადასხვა სახის არის აი ეს რელსები გაკეთებული და სწორედ აი ამაზე მოძრაობს ეს ტრანსპორტი. ტრანსპორტი, რომელზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, არის სხვადასხვა სახეობის. ნახეთ, უყურეთ, როგორი ულამაზესია, როგორ გამოიყურება ეს ტრანსპორტი. ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის რეალური ფოტოები, რომელიც არის გადაღებული, მეგობრებო, მარინა გორკაში, რეალური ტრანსპორტი, რომელიც დღეს იქ არსებობს. ანატოლი ედუარდოვიჩი იუნიცკი, ეს არის პიროვნება, უნიკალური პიროვნება, მეცნიერი, გამომგონებელი, მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება, ახალგაზრდობიდან მოყოლებული 27 წლიდან, მან მიუძღვნა თავის იდეას, განეხორციელებინა და შეექმნა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც დღეს უკვე 21-ე, 22-ე საუკუნეში საჭირო გახდებოდა მთელი კაცობრიობისათვის. თუ დღევანდელი პირობებიდან გამომდინარე ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ, ნამდვილად მიხვდებით და ძალიან მოთხოვნადი გახდა დღეს ეს ტრანსპორტი, თუნდაც გამომდინარე ამ პანდემიური მდგომარეობიდან. მე არ ვიცი, რამდენად იყო ანატოლი ივნიცკი წინასწარ მეტყველი, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ სწორედ დროულია უკვე ამ ტრანსპორტის შეთავაზება ნებისმიერი ქვეყნისთვის და ეს ტრანსპორტი უკვე არის მზად, რომ დაიწყოს ექსპლუატაცია სხვადასხვა ქვეყნებში, მშენებლობა და შემდეგ ექსპლუატაცია. მოდი დაუბრუნდეთ ჩვენს პრობლემებს. გადატვირთული სატრანსპორტო გზები, უსაფრთხოების არარსებობა, მეორე, დაბინძურებული გარემო და ძალიან დიდი
დანახარჯი ენერგიებისა. აი ეს პრობლემები მეგობრებო არის სწორედ ის პრობლემები, რომელიც ყველა ადამიანს უნდა აღელვებდეს დღეს. მით უმეტეს რომ სატრანსპორტო სისტემებთან ჩვენ ყველა შეხება გვაქვს, ყველას გვაინტერესებს, ეს არის თემა, რომელიც აინტერესებს ნამდვილად ყველას. აქ არის გამოსახული ის სატრანსპორტო სისტემა, რომელსაც აქვს ძალიან დაბალი წინააღმდეგობა და შედარებით ჩვეულებრივ მანქანასთან. Ну, აქ ბევრ ასე ვთქვათ, საინტერესო ჩანახაზებს დაინახავთ. ეს არის სატრანსპორტო სისტემები საქალაქო 14 მგზავრისათვის. ეს არის ოჯახური, ასე ვთქვათ, როგორც კერძო, ასე ვთქვათ, მანქანა, თუმცა შეიძლება მანაც იმოძრაოს როგორც სამოქალაქო ტრანსპორტი 6 ადამიანისათვის, 6 მგზავრისათვის. ასეთი ულამაზესი გარეგნობით და სერვისებით გამოირჩევა. ეს არის მეგობრებო ის მექანიზმი, ტექნიკური მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც აი ნახეთ აი ამ რელსებზე, ეს არის მატორკალესო ქვია, ნუ ქართულადაც შეიძლება გადმოითარგმნოს, აი ამ მექანიზმით მოძრაობს მეგობრებო აი ეს ტრანსპორტი. მისი გადავარდნა ამ რელსიდან ან რაღაცა სხვა მეთოდით მისი ამოვარდნა აქედან არ არსებობს. ეს ისეთი მექანიზმია. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სიმებიან ტრანსპორტზე, აქვე ყველას წარმოუდგენია, რომ ამ ტრანსპორტის გარდა არსებობს უამრავი რაღაც, არსებობს მანქანა, კერძო არსებობს, სარკინიგზო ტრანსპორტი არსებობს, მეტრო არსებობს, თვითმფრინავი ტრანსპორტის მეტი რა გვაქვს, ხო? ასე ფიქრობენ ადამიანები, საჭიროა თუ არა საერთოდ მისი არსებობა იყოს პლანეტაზე. ნახეთ, მოდით თუ გადავხედავთ ჩვენ ეკონომიური კუთხით, ჩვენ კარგად დავინახავთ, რომ მაგალითად კაპიტალური დანახარჯების კუთხით ყველაზე დაბალი დანახარჯები ჭირდება სიმებიან ტრანსპორტს. ექსპლუატაციური ხარჯების კუთხით ყველაზე დაბალი დანახარჯები აქვს სიმებიან ტრანსპორტს. ენერგიის ხარჯის კუთხით ყველაზე დაბალი მაჩვენებლები აქვს სიმებიან ტრანსპორტს. აი გამტარუნარიანობით ყველაზე მაღალია. ეს რას ნიშნავს, რომ თუ დღეს მაგალითად თურქეთის აეროპორტში რაღაცა რაოდენობის მგზავრების გადაადგილება ხდება, 10-ჯერ მეტი შეიძლება გაატაროს აი ასეთმა ტრანსპორტმა. თუ რა თქმა უნდა, ასეთი მოწყობილი სისტემა იქნება, როგორც დღეს არის მოწყობილი, ვთქვათ, მეტრო იმაში თურქეთის ტერიტორიაზე, ხო, სტამბოლში, ну, კერძოდ. ესე იგი, თუ მაგალითად დაბინძურების კუთხით ვთქვით, ყველაზე მეტად აბინძურებს მაგალითად მანქანები, ну, მეტრო და მატარებელი ნაკლებად, მაგრამ იმაზე უფრო ნაკლებად აბინძურებს სიმებიანი ტრანსპორტი. ავარიების კუთხით თუ ვიმსჯელებთ, რა თქმა უნდა, ყველა ტრანსპორტი არსებობს, რომელშიც უსაფრთხოება არის ძალიან ნაკლები, მაგრამ სიმებიან ტრანსპორტში არის გარანტიები ძალიან დიდი. უსაფრთხოება არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ აქ ავარიების დაშვება შეუძლებელია. ეს არის სენსორული ტრანსპორტი, იმართება ყველაფერი კომპიუტერულად. აქვს ესე იგი წინააღმდეგობა, როგორც კი შეხვდება შეჩერების უნარი. ჩვენ ახლა ამ ტექნიკურ ნაწილზე არ გამომახვილებთ ყურადღებას, მაგრამ მართლა ძალიან საინტერესო, თუ კი ჩაწვდებით შინარს, თუ როგორი არის მექანიზმი მუშაობის. არსებობს რამდენიმე სახეობა, ახლა კიდევ ახალი სახეობები იქნება. არის პატარა იუნიბუსები, რომელიც სატურისტული ზონებში იქნება ძალიან კარგი გამოსაყენებელი. არის იუნიკარი, მაგალითად ატარების და არის 3-მაგი 48 კაციანიც აი ასეთი. ხო? და სხვადასხვა სახეობები არის წარმოდგენილი თქვენს წინაშე. ეს ყველაფერი არის მეგობრებო ოფიციალურად დადასტურებული, სერტიფიცირებული და ტესტირებული და აღიარებული მსოფლიო ექსპერტების მიერ. ერთადერთი ახლა რა სიტუაციაც არის დღეს კომპანიაში, ეს ის არის, რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან დაკვეთებს ელოდება კომპანია, თუმცა 42 მიზნობრივი პროექტი, ასე ვთქვათ, სიაში უკვე არის, ხო? ეს არის სატვირთო გადაზიდვების სატრანსპორტო სისტემები, სადაც აქ რა არის ნაჩვენები, რომ ნებისმიერი ტონაჟობის მიხედვით არის ნაჩვენები, ნებისმიერი ტონაჟობის შემთხვევაში შეუძლიათ რომ გადაზიდვები გააკეთონ, ხო? ასეთი ლაუ, თანაც ულამაზესი გარეგნულად და აი თუნდაც ფერმის ტიპის სატრანსპორტო ხაზებზე, მაგისტრალებზე შეიძლება გადაზიდვებისთვისაც იყოს გამოყენებული და საქალაქო სისტემებისაც იყოს გამოყენებული. ასეთი უნიკალური ტრანსპორტია, მეგობრებო, მას ამ კომპანიას აქვს და ამ პროექტებს აქვს მიღებული ძალიან დიდი მაღალი დონის სერტიფიკატები. წლების განმავლობაში ანატოლი იუნიცკი თითქმის ყველა გამოფენაში შეღებულოს მონაწილეობას, მას ყოველთვის იწვევენ ეპადეჟებიან. ჩვენს პავილიონებში არის ყოველთვის უამრავი ხალხი და ძალიან დიდი ინტერესი სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციებიდან. დღესდღეობით ბელორუსიაში
Belorusiyaşı, ეს არის ცენტრალური ოფისი მინსკში, თუმცა ამის შემდეგ ეს არის ძველი სურათი, ამის შემდეგ კიდევ 12 სართულიანი ცენტრალიზებული ოფისი შეიქმნა. 1500-მდე თანამშრომელი ყავს ამ კომპანიას, მეგობრებო, საშტატო ერთეულით. წარმოებები, რომელიც არის მინსკში, იყო შედარებით ნაკლები და ახლა გაფართოებაშია და სულ ყველგან, ყველა ცეხში მუშაობს ამერიკული და იაპონური ციფრული კომპიუტერული აპარატურა. Და დღესდღეობით აი ეს ყველაფერი რაც არსებობს ბელორუსიაში და აი ეს ეკოტექნოპარკი რომელიც მეგობრებო არსებობს მარინა გორკაში და ყველა მთელი აი ეს საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი სადაც ყველა სახის ტრანსპორტი მოძრაობს მოქმედებაშია და ნებისმიერ ჩასულ დელეგაციას თუ ადამიანს შეუძლია ნახოს პირველ რიგში თვითონ ჩაჯდეს და იგზნოს სატრანსპორტია ნახოს წარმოება და მოკლედ წვდომა უკვე ამ ტექნიკურ საკითხებთან არის ძალიან თავისუფალი, ხო? თუ მაგალითად ახლა ჩვენ ბელორუსიას ცოტა გვერცაულის და წავალთ დუბაიში, რომელიც იგეგმება ოქტომბრის თვეში და ეტაპობრივად 3-4 გამგზავრებაზე დელეგაციებისთვის არის დაგეგმილი დროები, ხო? მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენ მომსწრე გახდებით ისტორიული მოვლენის, რომელიც დღეს უკვე განხორციელდა, ეს არის ერთ-ერთი უპირველესი პირველი პროექტი არაბეთის ემირატებში, კერძოდ სარჟაში, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, მეგობრებო, აი თქვენ ხედავთ, რომ ეს არის უკვე განხორციელებული, ეს არის პროექტი, რაც უნდა გაკეთდეს, აი ეს პროექტია, რომელიც უნდა გაკეთდეს, მონახაზია გაკეთებული, მთელი ქალაქი შენდება, სადაც აქ ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ყველა გადაადგილდება ამ სატრანსპორტო სისტემებით, მეგობრებო, ნახეთ როგორი ლამაზია, ულამაზესი და აქ უკვე ჩაბარდა პირველი მეორე პროექტების კილომეტრაჟები, რომელიც გაიშვა ექსპლუატაცია, რაც ნიშნავს, რომ ის უკვე გაიშვა, ის მუშაობს და ეხლა ალბათ, როდესაც ჩვენ დუბაიში ჩავალთ, ნამდვილად გვექნება საშუალება, რომ ამ ტრანსპორტითაც გამემგზავროთ, თქვათ და ვიგზნოთ იქაური სიახლეც რა არის გაკეთებული, ხო? იმის გარდა რომ ანატოლი უნისკის აქვს სიმებიანი ტრანსპორტის პროექტები, მას აქვს კოსმოსური პროექტები და ყველაზე უახლოესი მომავლისთვის დაგეგმილი არის ეკოსახლების მშენებლობა, მეგობრებო. ერთ-ერთი ასეთი ეკოსახლი მან დუბაიშიც ააგო, სარჟაში ააშენა და აჩვენა ყველას, რომ აი უდაბნოში ოაზისის მშენებლობა შეიძლება და ნამდვილად მან ეს ოაზისი გააკეთა. სტუმრებისათვის ასეთი სახლი, ეკოსახლი დადგა სარჟაში, აი ამ ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე მდებარეობს, მეგობრებო, ეს შენობა, ხო? ასევე შემდეგი პროექტები არის ხაზოვანი ქალაქები, სადაც მთლიანად მთელი ქალაქების ზონები და რეგიონები იქნება სუმწვანე ზონა, აქ არიბლიან მანქანები, სადაც ჰაერს დააბინძურებს და ასე შემდეგ. უნიკალური პროექტებია, მინდა გითხრათ, უნიკალური, ყველას რომ მოეწონება ისეთი და ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია დავასახელოთ ის პრიორიტეტები, რაც ახასიათებს ამ უნიკალურ პროექტს. ეს არის ინოვაცია პირველ რიგში, მას კონკურენტი პლანეტაზე არ ყავს, იმიტომ ეს არის ერთ-ერთი პირველი ასეთი მეთოდით, ასეთი ტექნოლოგიებით და მასეთი მეორე არ არსებობს. არის ინოვაციური სიახლე. არის მიწისზედა ტრანსპორტი, მიწაზე არ დადის და მიწიდან ზემოთ 5-დან 100 მეტრამდე შეგვიძლია სიმაღლეზე მისი აგება. არის სწრაფი, იმდენად სწრაფი, რომ ჩვეულებრივი მანქანისგან და ჩვეულებრივი მატარებლისგან შეიძლება განსხვავდებოდეს სიწრაფის, ასე ვთქვათ, რესურსი არსებობს. არის უსაფრთხო ტრანსპორტი, როგორც მოგახსენეთ, არის სენსორული, ძღოლი არ ყავს და გამართული არის კომპიუტერულად, სენსორული ტრანსპორტია, დისტანციური მართვა აქვს და მზის სხივის ენერგიაზე მოძრაობს. არის ეკონომიური ძალიან, იმიტომ რომ მისი ამოქმედებისას შეიძლება ჭირდება ენერგია, მაგრამ ეს არის მინიმალური, შემდეგ ის აგრძელებს მზის ბატარეებზე მოძრაობას, მარტივად ინტეგრირებადი არის. ყველგან შეიძლება მისი მშენებლობა, მისი გაკეთება მარტივად, იმიტომ რომ თუნდაც გადატვირთულ ქალაქშიც კი, სადაც შეიძლება არ არსებობს ტრასაზე, გზაზე არ არსებობს ადგილი, შეიძლება ახალი გზა გაიყვანო, ხო? ნებისმიერ ადგილას შეიძლება მიწიდან აწიო ეს 5-დან 100 მეტრამდე და ნებისმიერ ადგილას გადაიყვანო ხაზები
და ნებისმიერ ადგილას მისასტომი გახადო ტრანსპორტი, ასე ვთქვათ, ამას ქვია ადგილად მარტივად ინტეგრირებადი ტრანსპორტია და რაც ყველაზე მთავარი და ყველა საინტერესებს ეს არის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი, მეგობრებო. აი ამ უნიკალურ ტრანსპორტს რაც შეიძლება რომ მოკლედ მე თქვენთვის ამეხსნა, მომეყოლა ამის შესახებ, ამ ტრანსპორტს ახასიათებს ის რომ ყველას მოწონს, არის მორგებული თანამედროვე ცხოვრებას, არის მორგებული დღევანდელ სიტუაციას, მეგობრებო, და რა თქმა უნდა ვის უნდოდა რომ პანდემია ყოფილიყო, მაგრამ ფაქტი ის არის რომ პანდემიის შემთხვევაშიც კი ასე ვთქვათ ძალიან აქტუალური გახდა სიმებიანი ტრანსპორტის თემა ბევრი ქვეყნისათვის. ეხლა მე მინდა შევეხო იმ მთავარ პრინციპს, რა პლატფორმაზე ჩვენ ვართ, მეგობრებო, ინვესტირებულები, ასე ვთქვათ, ეს არის Skyward Community-ის პლატფორმა, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს, როგორც გითხარით, შეფერხებების გარეშე ეს პლატფორმა. ამ პლატფორმაზე არის ძალიან ძვირფასი ინფორმაცია ზოგადად ყველაფრის შესახებ, პლუს აქ არის არქივი, რომელიც მუშაობს 2014 წლიდან და თუ კი ადამიანის სვამს უამრავ შეკითხვას, იქნება ესე, იქნება ისე, აქვთ ხო ახალ კლიენტებს ასეთი შეკითხვები, მე ყველას პირადად, მე ყველას უშვებ არქივის სანახავად, იმიტომ რომ არქივი არის დოკუმენტი, რომელიც მოწმობს იმაზე ვიდეო მასალებით და თავის ინფორმაციებით, რომ 2014 წლიდან თუ კი რამე გაკეთებულა, თუ კი ახალი ნაბიჯი გადადგმულა ამ კომპანიაში, ყველაფერი არის იქ ასახული. აი აქ მეგობრებო, ამ ასახულია სწორედ 2014 წლიდან დაწყებული 2020 წლის ჩათვლით. ეს ნიშნავს, რომ 15 ეტაპი 2020 წელში უნდა დამთავრებულიყო. ეს რას ნიშნავს? ჩვენ დღეს რატომ თავდება 2020? იმიტომ რომ 2018-ში მშენებლობა დაიწყო რეალური პროექტების და 2020-ში უკვე განხორციელებული პროექტებია და ჩვენ გავხდით უნიკალური სიტუაციის მოწმე, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც დღეს აკეთებენ ინვესტიციებს ამ პროექტში და ყიდულობენ ფასიან ასე ვთქვათ აქციებს, ტრანსპორტის ტექნოლოგიების აქციებს ყიდულობენ, ანატოლი იუნიცკის საერთო წილის 32%-ის თანამონაწილენი ვართ, მეგობრებო. ჯერ კიდევ არის საშუალება, რეალური პროექტები ხორციელდება და რეალურად გვერდით, აგერ კიდევ იყიდება ეს აქციები, ჯერ კიდევ გვაქვს ერთი ეტაპი, მე-15 ეტაპი გასავლელი, მეგობრებო, და აი ამ მე-15 ეტაპზე ვინც ყიდულობს აქციებს, ის არის ყველაზე მომგებია სიტუაციაში დროის კუთხით. ვინც მაგალითად შეიძინა 2014 წელს აქციები, ისინი ბევრად მომგებიან მდგომარეობაში იყვნენ, მაგრამ აქ არის რაოდენობის კუთხით მოგებული, აი ეს საზოგადოება. ეს ინვესტორები რაოდენობა აქვთ მოგებული, მათ $100-ში დიდი რაოდენობის აქციები აქვთ ნაყიდი. ჩვენ რაოდენობას შევხედავთ მაგალითად და რისკებზე ვიფიქრებთ, რაოდენობაში მოგებული კლიენტი რისკების კუთხით იყო ძალიან დიდი რისკის ქვეშ, იმიტომ რომ აი ეს ვენჩურული პროექტები ყოველთვის სარისკო პროექტები არავინარის ისის განხორციელდება თუ არა. ამ დროს მოსული ადამიანი ამ კითხვის ნიშნებს სვავდა, რომ ეს განხორციელდება თუ არა. აი აქ მოსული ადამიანისთვის რისკები არის აბსოლუტურად განოლებული, იმიტომ რომ პროექტი უკვე განხორციელდა, უკვე აღიარებულია, უკვე სიაში არის რეალური პროექტები და თუ კი აქ ყიდულობთ აქციას, აი ამ ნაწილში ხო 2020 წელს, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი მოლოდინის რეჟიმი არა 2014-დან 2021 წლამდე არის, ხო? სადღაც 7 წელი. არამედ თქვენი მოლოდინის რეჟიმი შეიძლება იყოს 1 წელი მაქსიმუმ, ხო? ადამიანები თვითონ ირჩევენ რა ჯობია, თუმცა თუ გექნებოდათ ინფორმაცია 2014-ში. თუ გექნებოდათ ინფორმაცია 2014 წელსში, შეიძლება არ გაგერისკათ, არ გაგეკეთებინათ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ დღეს მიღებული ინფორმაციის დროს, აი ამ მინიმალური პრეზენტაციის შემთხვევაშიც კი თქვენ უნდა შეძლოთ, რომ აღქმა გქონდეთ აი ამ მოვლენის, აღქმა გქონდეთ ამ მოვლენის, რომ გამოიყენოთ, მეგობრებო, აი ეს სიტუაცია და მე-15 ეტაპზე შეძლოთ ამ აქციების შესყიდვა, როდესაც თქვენ არ მოგეწევთ დიდი ხნის ლოდინი, რომ ეს აქციები ბირჟაზე იქნება უკვე. ნომინალური ღირებულება ამ აქციებისა, მეგობრებო, არის, იქნება ნომინალური ღირებულება, იქნება 1 დოლარი. ეს ნიშნავს, რომ თუ კი დღეს მაგალითად შეუძლია ადამიანმა იყიდოს ასე ვთქვათ, სააქციო პაკეტი, იყიდოს, ვთქვათ,
პაკეტში 7000 აქცია, 12000, 17000, 20000, 30000 იმ რაოდენობის თანხაში რამდენიმე წლის წინ იყიდი და 100000 და იმასე ზევით აქციას. გასაგებია რომ რაოდენობრივად მაშინ უფრო მოგებული იყო ჩვენი პარტნიორი, ეს ყველაფერი გასაგებია. ეხლა მე მინდა თქვენ აგიხსნათ თუ რას ნიშნავს გახდე ინვესტორი კომპანიის და რას მიიღებთ ასე ვთქვათ თუ კი თქვენ გახდებით ინვესტორი Skyward Communities პლატფორმაზე დარეგისტრირდებით. ნახავთ ასეთი პარტნიორი, ასეთი საინვესტიციო ნაწილში მენიუში ნახავთ ასეთ ჩამონათვალს, იქ უნდა ამოარჩიოთ თქვენ თქვენთვის სარგებლიანი პაკეტი, რომელიც თქვენ გაწყობთ და არის სისტემა განმადებების. იყო მაგალითად ცოტა ხნის წინ 10-თვიანი განმადებები, იყო დღეს უკვე განმადებები შემცირებული არაოდენობრივად, მაგრამ 5-თვიანი განმადებებია, მეგობრებო. ესეც კარგი შეღავათია. თუ უნდა მაგალითად ადამიანმა შეიძინოს $1000 პაკეტი, $1000-იან პაკეტს გადაიხდის ეტაპობრივად 5 თვის განმავლობაში, $200 თვეში. ხო? ძალიან კარგია, ხო? ამიტომ ვთქვათ $500-იან პაკეტში თვეში $100 5 თვის განმავლობაში და კიდე უფრო ზევითაც. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში არის 2000-ზე მეტი ინვესტორი, 2000-ზე მეტი ინვესტორია. ეს ინვესტორები არის სხვადასხვა ინვესტიციების შემოსულები, მეგობრებო. და როდესაც განმადებების პაკეტი, როდესაც განმადებების გადახდა სამთავრებს აქციონერი, ინვესტორი, მას ექნება საბოლოო ვერსიად, აი ასეთი სერტიფიკატი. ეს არის ოქროს ბეჭდით, ანატოლი იონიცკის ხელმოწერით. აქ არის, მეგობრებო, რეესტრის რეგისტრაციის ნომერი, აქ აწერია შენი წილი რა არის ამ საერთო წილიდან და საერთო წილის პროცენტული მაჩვენებლებია, აი აქ რამდენია შენი წილი აი ამ აქციებიდან, ყველაფერი არის გაშიფრული და დაწერილი. აი ესეთი უნიკალური საშუალება, მეგობრებო, დღეს რომ გახდეთ ინვესტორი, ამ კომპანიის ინვესტორი გახდეთ და ფლობდეთ ახალი სფეროს სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიების აქციებს, ასეთი საშუალება ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ ეძლევა და ეს არ ეძლევა ყველას, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებიც ამას იძენენ, რატომღაც რაღაცით გამორჩეულები არიან, რახანმათ ეს ინფორმაცია მიიღეს, გამოარჩიეს ალბათ სხვა საზოგადოებისგან, იმიტომ რომ ასეთი ძლიერი და ასეთი სამემკვიდრეო ქონების შეძენა ყველასთვის არც ხელმისაწვდომია, არც ხელეწიფება და არც ასე ვთქვათ ძალიან ბევრს ეს ასე ვთქვათ მზად არ არის იმისათვის, რომ გახდეს ასეთი დიდი მსხვილი კომპანიის ასე ვთქვათ ინვესტორი და აქციონერი. ეს არის ძალიან ძვირფასი, აი ამას ასე თქვენ ხედავთ, ფორმის ქაღალდი, თუ შეიძლება რომ ასე უწოდოთ, სერტიფიკატი, რომელშიც არის 1,200,000 აქცია, მეგობრებო, და ამაში არის გადახდილი სოლიდური თანხები. სოლიდური თანხებია გადახდილი. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ დაუბრუნდეთ მოდით საპარტნიორო პროგრამას. აქვე მინდა პარტნიორო პროგრამაზე პატარა ინფორმაციაც მოგაწოდოთ. ჯერ კიდევ 2014 წლიდან, როდესაც გამოვიდა ეს აქციები გასაყიდად და რა თქმა უნდა ჯერ კიდევ საწყისი იყო პროექტის და ამ აქციებს ვერც ბირჟაზე გაყიდიდნენ და ვერც ტელევიზიაში და საინფორმაციოებში ვერ განაცხადებდი რომ იყიდებოდა, ამიტომ მას შესთავაზეს პარტნიორული პროგრამა ანატოლი იონიცკის და მან დააწესა თითოეულ ინვესტორზე 15% ანაზღაურება, თუ კი ადამიანი გააკეთებდა რეკომენდაციას ამ უნიკალური პროექტის წილზე, რომელიც იყიდებოდა. ეს იყო 32% საერთო წილის. აი ამ 32%-ის გაყიდვა მიმდინარეობს წლების განმავლობაში, თუმცა მინდა გითხრათ, რომ პარტნიორულმა პროგრამამ მიუშავა ძალიან კარგად, იმიტომ რომ ეს სამოტივაციო, ასე ვთქვათ, ანაზღაურება 15%, რომელიც ანატოლი იონიცკი დააწესა, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო, ნამდვილად. და ხოდია და ძალიან სწრაფად წავიდა, ასე ვთქვათ, პროცესი აქციების გაყიდვებისა. დღეს პარტნიორული პროგრამა ძალიან აქტიურად მუშაობს, არის საკვალიფიკაციო საფეხურებიც, რომელიც მასტიმულირებელია, მინდა გითხრათ. და ეხლა მაგალითად, როდესაც დუბაიში გაემგზავრონ ჩვენი პარტნიორები ამ ექსპო 2020-ზე,
დაესწრონ ამ ეკონომიურ ფორუმს, შეხვდნენ ანტოლი ვინიცკის, აი ქარის კიდევ დაგეგმილი ბევრი ღონისძიებები, აქაც კი არის კონკურსი გამოცხადებული, სადაც კომპანია დაფინანსებით წაიყვანს განსაკუთრებულ პარტნიორებს 30-მდე ადამიანს. 30 ადამიანია პირველ რიგში, რომელიც ფინანსდება თავიდან ბოლომდე, შემდეგ მოდის მეორე კვალიფიკაცია გოლდით, ბრონზე და იქაც რაღაცა ნაწილით ფინანსდებიან ჩვენი პარტნიორები. თქვენ ეს ყველაფერი შეგიძლიათ იხილოთ პლატფორმაზე, არის იქ განყოფილება, სადაც ნახავთ აი ამ პროგრესს. თუ გაქვთ თქვენ ეს პროგრესი, თქვენ იქ იქნებით, თუ არ გაქვთ შეიძლება თქვენ პლატფორმაზე ისე გამოჩნდეს, მაგრამ აგვისტოს თვეში იყო გამოცხადებული ასეთი პრომოუშენი, უკვე არის ბოლო დღეები, მაგრამ არიან გამარჯვებულებიც და საამაყო არის, რომ კომპანია ასე ვთქვათ სოლიდურ დელეგაციას ქმნის სარჟაში გასამგზავრებლად. Мне ако минда гитхат, რომ თუ კი ჩვენი პარტნიორები ძანდებით და გაქვთ ისეთი კავშირები, რომ შეგიძლიათ დელეგაცია თქვენ თვითონაც შექმნათ და გამგზავროთ დუბაიში, დამოუკიდებლად რა თქმა უნდა თქვენი ინიციატივით, რა თქმა უნდა თქვენი ფინანსებით, თუ არ მიიღებთ ამ კონკურსში მონაწილეობას, ესე იგი ყველა დაინტერესებულ დელეგაციას და ადამიანს შეუძლია პიროვნულადაც მიიღოს მონაწილეობა აი ამ კონკურსში, თუმცა პლატფორმაზე რეგისტრაცია მაინც საჭიროა, უნდა დარეგისტრირდეთ პლატფორმაზე და გააკეთოთ განაცხადი პლატფორმიდან, რომ თქვენ გინდათ მოხვდეთ ექსპო 2021-ზე, შეხვდეთ ანტოლი ვინიცკის და ამ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღოთ. აი ასეთი საინტერესო ღონისძიებები ტარდება, წინ გვაქვს სწორედ დუბაის ამბავი, თუ კი კომპანია გადაწყვეტს, რომ ეს ყველაფერი იყოს ონლაინ რეჟიმში და მთელი კომპანიის წარმომადგენლები და ყველა აქციონერები და პარტნიორები გახდნენ მოწმე, თუნდაც ტელევიზიით იხილოს ასე ვთქვათ ეს უნიკალური ღონისძიება, იქნებით ძალიან მოხარული, თუმცა არის ამის მცდელობა, რომ ეს ტექნიკურად გაკეთებული იქნეს ყველასთვის. ეს როგორც რეკლამაშიც იქნება არაჩვეულებრივი, ეს ვიდეო მასალაც გამოგვადგება შემდეგი მუშაობისათვის და ინვესტიციების მოზიდვისათვის და აქვე მინდა გითხრათ, რომ მე-15 ეტაპი არის ყველაზე საინტერესო ეტაპი ამ კომპანიის ცხოვრებაში, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რეალური პროექტების განხორციელების პარალელურად ჩვენ გვიწევს მუშაობა და ძალიან ეფექტურია, მინდა გითხრათ, აი ეს პერიოდი და ეს ეტაპი ზოგადად კომპანიისთვის. ძალიან ეფექტური მუშაობა ტარდება, ხო მინდა გითხრათ. საქართველოს ყავს ლიდერთა ჯგუფი, ლიდერთა საბჭო, რომელიც ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა შეუძლია ნებისმიერი კლიენტისათვის. არსებობს კიდევ პროგრამა ლიდო გენერაცია, რომელიც ასევე რეკლამის სახით სოციალურ ქსელებიდან, ეს მხოლოდ პანდემიის მერე გადაწყვიტა კომპანია რო ყოფილიყო და ეს პროგრამა ძალიან აქტიურ მონაწილეობას ღებულობს, მინდა გითხრათ, განვითარებაში და ინვესტიციების მოზიდვაში. დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია მინდა დასრულებულად გამოვაცხადო. დიდი მადლობა მოუხადო ყველა ჩვენს სტუმარს, ვინც დაესწრო და დაგემშვიდობოთ შემდეგ შეხვედრამდე, მეგობრებო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობ.